ჩავატარეთ ძალიან კარგი როგორც სპორტული ისე ადამიანური შედეგებით. 2019 წელი მნიშვნელოვანია იყო იმით, რომ მაჭის ქართული ჯიდოების ფედერაცია და ზოგადად ჩვენ ქართული ჯიდოების ოჯახს კიდევ ერთი სტრუქტურული ერთეული ქალაქის ფედერაციის სახით შეემატა, რომელმაც თავისი წვლილი უნდა შეიტანოს ქართული ჯიდოების განვითარებაში, როგორც ქალაქში, ისე ავტონომიურ რესპუბლიკაში და სრულიად საქართველოში, და თავისი სიტყვა უნდა თქვას ქართული ჯიდოების განვითარების, პოპულარიზაციის და მისი კიდევ უფრო მაღალ სიმაღლეზე აყვანის საქმეში. 2018 წელი გამორჩეული იყო იმით, რომ ჩვენს ქართული ჯიდოების რიგებს არაერთი ახალბედა სპორტსმენი შეემატა, რომელმაც დიდი ენთუზიაზმით და დიდი რუდუნებით და დიდი მოწადინებით ჩაიცვა ქართული საჭიდაო ჩოხა, რათა ეზიაროს ქართული ჭიდაობის მათ და საკუთარი პირადი წვლილი შეიტანოს ქართული ჭიდაობის განვითარებაში და ზოგადად სპორტული წარმატების მიღწევაში. რაც შეეხება 2019 წელს, ეს წელი ახლახანს დაიწყო, ამ ხნის გომობაში იანვრიდან დღემდე ფედერაცია მუშა რეჟიმში იყო, გაკეთდა 2019 წლის სპორტული ღონისძიებების კალენდარული გეგმა, ბიუჯეტზე მუშაობდით, პარალელურად მუნიციპალიტეტების შესაბამი სპორტის სამსახურებთან კომუნიკაცია და საქმიანი ურთიერთობა, თუ რა კუთხით უნდა ვითანამშრომლოთ ამ წელს, რა სიახლეები ქონდა გვექნება და ის ღონისძიებები, რისი განხორციელებაც ჩვენ გსურს, გვინდა რომ აი ამ კომუნიკაციის და ამ ურთიერთობების შედეგად კიდევ უფრო დაიხვეწოს, კიდევ უფრო ახალი შტრიხებით, ახალი ინოვაციებით შეივსოს, ახალი ადამიანური რესურსები ჩავრთოთ ამ საქმეში. რა ვიცი, მე დარწმუნებული ვარ, რომ 2019 წელი კიდევ უფრო მეტი წინსვლის, წარმატების და სიახლების წელი იქნება ქართული ჯიდოების ფედერაციისათვის და ზოგადად ქართული საჯიდაო სკოლისათვის, ჩვენი დიდი ოჯახისათვის. თქვენთვის როგორი იყო, როგორ შეაფასებდით? Ну, იგივეს დავამატებ კიდევ, რომ როგორც სპორტული თვალსაზრისით კმაყოფილები ვართ, წინა წლებთან შედარებით უფრო დაიხვეწა ახალგაზრდობა, უფრო გაძლიერდნენ ბიჭები და კარგი შედეგები გვაჩვენეს. ამასთან მიმართებაში ფედერაციაც საჰომოლოგ გეგმებზე უფრო ფართოდ ყოველდღიური ინტენსიური მუშაობით მუშაობთ. წელს შარშან თუ ვატარებდით რეგიონალური ფედერაცია 22 ღონისძიებას, ეხლა დაემატა კიდე 3 ღონისძიება, 25 ღონისძიება. ფართო მასშტაბით კიდე ყველა კუთხით, ყველა მიმართულებით მუშაობთ მწვრთნელებს, ყველა დღე სპეციალურ გადამზადებას ზე მუშაობთ მწვრთნელებისას, მუშაობთ საჯებს 9 ბიჭი ავიყვანეთ, სპორტსმენები, ჩვენი ყოფილი სპორტსმენები, რომელიც 20-დან 25 წლამდე არიან. კარგად კარგი სპორტსმენები და კარგი გონება მახვილი ბიჭები, განათლებული ბიჭები, უმაღლეს დამთავრებულები, რომლებიც პროფესიულ მსაჯობას წარმართავენ და მსაჯებზია მოგხსენება დამოკიდებული ბევრი ღონისძიება. თუ მსაჯი ნორმალურად მსაჯობს და ყველაფერი მსაჯია დამოკიდებული რა ღონისძიების ვარგისიანობა კარგია თუ ცუდია. და ჩავეჭები აი ეს რასაც ეხლა რაც პატამძანა, ანუ რატო ვაკეთებთ ამას? ეს ნებისმიერ ფედერაციას აწუხებს, იგივე ამს ადამიანური რესურსი მსაჯების სახით. ანუ ამა თუ იმ სახლობით და ხსოვნით დაჯარის პიროლობებზე სამსაჯო კორპუსი ძირითადად წარმოდგენილია იგივე ჩვენი მწვრთნელების, ანუ ჩვენ ხო ყავს წვრთნელები ხულოში, შუახევში, ქედაში, ბათუმში და ასე შემდეგ. ანუ იმ კონკრეტულ ღონისძიებაზე მსაჯობს და ის მწვრთნელი, რომელიც ამა თუ იმ სპორტსმენის ასე ვთქვათ, პირადი მწვრთნელიც არის. ანუ მიკერძოებულობის პრობლემა ქონდა, რაც არ უნდა ის ძალიან მაღალი
სტანდარტი დაცულიყო, წმინდა წყლის ადამიანური და მიუკერძოებლობის სტანდარტი, მაინც ადამიანები ვართ და სადღაც ეს პრობლემა ქონდა და იყო აპელაციები და ვიდეო რეპერი და ანუ ამას ემსახურება ეს გადაწყვეტილება ფედერაციაში, რომ ჩვენი წიაღიდან ის ადამიანები, ის ახალგაზრდები, ვინც თავის დროზე აქტიურად იყო ჩართული ქართულ ჭიდაობაში და ჭიდაობდა და დღესაც ბევრი აქცელებს, ამ ადამიანების სამსაჯო გადამზადება მოხდეს და შემდგომში ფედერაცია მათთან წლიურ ხელშეკრულებას გააფორმებს. ანუ სრულიად ნეიტრალური პიროვნება იქნება კონკრეტული ღონისძიების მსაჯი. თავარმსაჯი ძირითადად ფედერაციიდან იქნება და ყოველთვის ასე ვთქვათ, ეს თემა არ იქნება რაღაცნაირად გადახედვადი, მაგრამ მიმდინარე შუამავალი მსაჯი, გვერდითი მსაჯი, მდივანი, მსაჯფარეში და ასე შემდეგ იქნება ზუსტად აი ამ წიაღიდან, ისევ ჩვენი ქართული ჭიდაობის წიაღიდან გამოსული ახალგაზრდობა. გამიგეთ, ბოდიშით, აი ამ ეს იყო ძირითადი აზრი ამ ყველაფერზე. წლევანდელი წელი ულამაზესი ღონისძებებით გვაქვს, როგორც საჯებობით, ისე ნუ ორგანიზების დახვეწილობით. გადანაწილებული არის აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში რამოდენიმე ღონისძებები და მათ შორის ბათუმშიც. ამ ჩვენი რეგიონალური ფედერაციას ჯემალი მაგრიჩნა რომ დაემატა საქალაქო ფედერაცია, იქაც გენერალური მდივანი მეგახლა ვარ ქალაქის ფედერაციაში. ესეც იმიტომ შეიქმნა რომ რეგიონალურ ფედერაციას ხარში დაუდგეს, უფრო ფართო მასშტაბით გაეშალოს ქართული ჭიდაობა. იქაც ფედერაციაში უამრავი ღირსეული ხალხი არიან, ხელმძღვანელი, ვიცე-პრეზიდენტები, აღმასკომის წევრები, რომლებიც ხუთ მაგად, ათ მაგად დაუდგებიან ქართული ჭიდაობას გვერდში და უფრო დიდი პროდუქცი მივიღებთ ლამაზ ღონისძიების განხორციელების თვალსაზრისით და სპორტსმენების და პროფესიონალების თვალსაზრისით. ეს არის ამას პლუს ბათუმში ბათუმის მერიამ დააფინანსა ორი საშტატო მწვრთნელი ქართულ ჭიდაობა თუ იყო ბათუმში, ბათუმის სასპორტო სკოლაში. ეხლა მერიის საქველოწყობო განყოფილება არის ახალგაზრდული სპორტული ცენტრი, ახალგაზრდული სპორტული ცენტრი, სადაც ორი მწვრთნელი დაინიშნა. იქაც დამატებით ის ერთი 100-150 ბავშვი დაემატება, რომელიც ქართულ ჭიდაობაში კი ივარჯიშებენ და ქართულ ჭიდაობის ეზიარებიან და ქართულ ჭიდაობის ჭიდაობა გაიზრდებიან და გამომდინარე აი ეხლა მერიამ საკმაოდ ეს გონივრული გადაწყვეტილი რომ ჩვენ ერთხელ თქვენს ეთერში თქვით ჩვენ ამის შესახებ და პირადად მადლობა უთხარით ბატონ ლაშა კომახიძეს, ქალაქის მერს, რომელიც მაშინაც ვიდა, ეხლაც ვამბობ, ძალიან გონიერი ადამიანია და კარგად წვდება მოვლენებს. გამომდინარე იქით, ჯერ ევროპის სპორტული ქალაქის სტატუსი აქ ქალაქს მიენიჭა, პლუს ამას ქალაქი არის ტურისტული და ჩვენ ბევრჯერ ვართ მომსწრე იმისა, რომ ის ჩამოსული უცხოელი იმ ქვეყანაში ეძებს თვითყოფად ორიგინალურს, ეროვნულს, რაც იმ ქვეყნისათვის არის დამახასიათებელი ფოლკლორი, კულტურა, წელობა, მათ შორის სპორტის ეროვნული სახეობები. ჩვენ ბევრჯერ ვართ მომსწრე, როდესაც ბათუმის ბულვარის პერიმეტრზე საერთაშორისო ტურნირები ჩაგვიტარებია და საქართველოს პირველობები, იქ რამდენი ტურისტი ახტაცებით უყურებდა ამ ეროვნულ სახეობას. ამ ჭიდაობასაც ითხოვდნენ გვაჭიდავენ. ის გადაწყვეტილება მერიის, რომ აი ეს პროგრამა შემუშავებული იყო სპორტულ ცენტრში, რომ ქალაქის სპორტული ცხოვრება ტურისტულ სეზონზე განსაკუთრებით გამდიდრებულიყო ქართული ჭიდაობის სანახაობით, აი ამ მიზანს ემსახურება სწორედ და ბატონმა პაატამ და კიდე ჩვენმა ერთ-ერთმა მწვრთნელმა, ახალგაზრდა ერთხელაც თქვი ეთერში ნიკა გაბაიძემ, რომელმაც ჩვენი იმედები ნამდვილად გაამართლა, ეს საქმე აიღეს, ბუნებრივია, ჯერ ქართული ჭიდაობის ფედერაცია თავისი კომპეტენციის ფარგლებში გვერდში დაუდგება და იგივე ქალაქის ფედერაცია ხსენდა ჩვენ ყველა. ჩვენი მთავარი პრინციპი, ამოსავალი არის რა? ჩვენ ვართ ერთი ოჯახი, ოჯახის ყველა წევს, როგორც ოჯახში ფუნქცია მოვალეობები კაცრად რეგლამენტირებული და განაწილებული აქვს, ისეა ჩვენი ფედერაცია ყველა საღას, საწინადადებას და ყველა ჯანსაღ ადამიანს, ვინც ეროვნული საქმისათვის არის მომართული, გვერდში დაუდგება და მე პირადად, როგორც ფედერაციის პრეზიდენტი,
მათი გვერდში მდგომი და მათი იდეების, მათი აზრების, ასე ვთქვათ, გამზიარებელი ვიქნები და ჩვენ ყველანი ამ პრინციპით მოქმედებთ და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს იდეა და აზრი ამ წელს ძალიან საღად გაჭაჭანდება და მე ვფიქრობ შედეგების სახეზე იქნება. ერთი მინდა თქვა, რომ გასული 4-5 წლის წინ საერთაშორისო ქართულ ფონდმა არასამთავრობო საქველმოქმედო ფონდი ქართულ ჭიდაობას შეუძინა 22 საჭიდაო მოედანი ლითონის რკინის კონსტრუქცია არის ესეთი და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და სოფლებში დადგა და ჭიდაობები მიმდინარეობს და გუშინ წილ, ну, 3 დღის წინ აჭარის განათლების კულტურა სპორტის მინისტრ აჭარის ფედერაციიდან და საქალაქო ფედერაციიდან წერილები მიწერეთ და გუშინ გადააგზავნეს თბილისში ეს წერილი თხოვნით, რომ ჩვენ ვთხოვთ, ალბათ ეს თუ ყურებს ვინმე და თუ მივა ეკრანზე ფონდამდე ხმა აქედანაც მინდა ვთხოვო, რომ საქართველოში ერთადერთი რეგიონია, რომელიც ქართულ ჭიდაობის სექციური მუშაობები აქვს, ქართულ ჭიდაობის უამრავი ღონისძიებები და ქართულ ჭიდაობის კულტურა ძალიან ფესვებგადგმულია რეგიონში. ერთი საჭიდაო მოედანი ასეთი, რომ აი შეგვიძინონ და ბათუმს საჩუქრად გადმოგვცენ და აქ თუ მიწდება ეს თემა. აი რამოდენიმე მეც დავამატებ პატას ნათქვამს, ეს თემა დიდი ხანია მუსირებს, ჩვენ ბევრჯერ ვთხოვეთ და პირადი კომუნიკაციაც ჰქონდა სპორტის სამინისტროში, თბილისშიც და აქაც, როგორც აჭარის განათლების კულტურის და სპორტის სამინისტროში, ისე მუნიციპალიტეტის მერიაში, ანუ ერთგვარი რაღაც კოორდინირებული მიმართულება ამ საკითხთან მიმართებაში და საბოლოოდ შევჯერდით და შევთანხმდით იმაზე, რომ აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციას მიემართა აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტროსათვის, რომ სამინისტროს ეშუა მდგომლა საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართულ ინაშე, რომ მithumetes ეს იდეა და აზრი მანამდე იყო გაჩენილი, რომ ბათუმისათვის ფონდს აი ეს მარტივი ტიპის, მარტივი კონსტრუქციის საჭიდაო ქართულ საჭიდაო მოედანი აეშენებინა, რომელიც დიდი შენაძენი იქნება ჩვენი ქალაქის ზამთარ ზაფხულ ყოლაკვირა ჭიდაობები და ვარჯიშები იქნება, ისე იქნება დათურთული. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა UNESCO-მ ქართული ჭიდაობა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეიყვანა. ეს რას ნიშნავს და რის საშუალებას გაძლევთ? ან რა პასუხისმგებლობას გაკისრებთ? ზოგადად, რა მოვლენაა ჭიდაობა, თუ ჭიდაობა? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისათვის. ეს თემა პირადად მე ბევრი თქვენი კოლეგასთან ინტერვიუშიც და პირდაპირ ეთერშიც გამიჟღერებია და ყველა ჩვენთაგანს გაგვიჟღერებია, რომ ეს იყო უდიდესი სიხარული თითეული ჩვენთაგანისათვის და თითეული ქართველისათვის. 2018 წლის 29 ნოემბერი, კიდე დავაკონკრეტებ, პორტ-ლუისში, ეს არის მავრიკიის ქალაქი, სადაც UNESCO-ს მთავრობათ შორის კომიტეტის 13 სესიაზე ქართული ჭიდაობა შეტანილ იქნა სოფლიო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგთა წარმომადგენლობით ნუსხაში. ანუ აი სამი ქართული არამატერიალური კულტურული სოფლიო აღიარების შემდეგ ეს ქართული მრავალხმიანობა, ქვევრის ტრადიციული ღვინის დაყენების მეთოდი, ქართული ამბანის სამი ცოცხალი ძეგლი და ქართული ჭიდაობა უკვე მეოთხე, ეს უდიდესი ღირსების და უდიდესი სიხარულის მომტანი ამბავია. რაც შეეხება შედეგს და გამოწვევებს, ასე ვთქვათ, მრავალწახნაგოვანი და საკმაოდ თემატურად დატვირთული, იმიტომ რომ ეს აღიარება მარტო ფარატინა ქაღალდად არ დარჩება. ეს აღიარება როგორც სახელმწიფოს, ისე ფედერაციას, სპორტის თითეულ მუშაკს, ქართული ჭიდაობის თითეულ გულშემატკივრას უდიდეს პასუხისმგებლობას აკისრებს, უდიდესი გამოწვევის წინაშე აყენებს და ჩვენ აი ამის ერთ-ერთი მაგალითს გეტყვით, ამის გამოძახილი გახლავთ ის, რომ რაც თეორიულ დონეზე ჩვენ უკვე გავაკეთეთ, იმიტომ რომ ახლა დაიწყო წელი ბიუჯეტში და მიმდინარე 2019 წლის ფედერაციის სპორტული ღონისძიებების კალენდარულ გეგმაში სპეციალური
ღონისძიება ჩავდეთ. ეს არის UNESCO-ს მიერ ქართულ ჭიდაობის სოფლიო აღიარების დღისადმი მიძღვნილი ღია ტურნირი ქართულ ჭიდაობაში. ღია ტურნირი ნიშნავს იმას, რომ აჭარის რეგიონის სპორტსმენების გარდა ჩვენ მოვიწვევთ საქართველოს მუნიციპალიტეტებიდან და ერთი ლამაზი ქართული ჭიდაობის სანახაობით ჩვენ პატივს მივაგებთ და მადლიერებას გამოვთქვამთ UNESCO-სადმი, რომელმაც ქართულ ჭიდაობას სოფლიო აღიარება მოუტანა. ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. დიდრები ვარ 150 ქვეყანა და ამდენი ქვეყანა რო გაღიარებს და შენ სპორტის სახეობას და ნუ ამაყები ვარ, ამდენ ქვეყანაში ვარ ამაყები, ამდენი სპორტის სახეობაა და არც ერთ მსგავსი აღიარება არ გააჩნია. ანუ ბავშვებს რო ზრდი, ბავშვებს ვეუბნები ყველა დღე ამით ვიწყებ, რომ ჩვენ სიმდიდრე, ჩვენ დიდრები ვართ. აი გაიზრდებით, ვეუბნები და იამაყებთ, იტრაბახებთ, რომ ასეთ ლამაზ სპორტულ სახეობაში ვარჯიშობთ, რომელიც სოფლიო აღიარებს, რომელიც არამატერიალური ძეგლის სტატუსი აქვს და უშლი ფართოდ ჩვენს ჭიდაობას და ასე ვაყვარებთ, ასე ზრდი ბავშვებს. ანუ დიდი ამაყები და მდიდრები ვართ ეს აღიარება რომ მივიღეთ. და ერთს დავამატებ კიდე, აი ამის გამოძახილი კიდე ისე ქრონოლოგიურად მიყვა. ჩვენ ახლა 8 თებერვალს დავით აღმაშენებლის ამ წმინდა მეფის ხსენების დღეს მივდივართ შუახევის მუნიციპალიტეტის სოფელ შუბანში, შუბანის ხეობაში. აი სასიხარულოა და აი როგორ რაღაცნაირად სიმბოლურად დაემთხვა ეს ყველაფერი იმ ხეობის მოსახლეობამ, ფედერაციას მოგმართა თხოვნით, ჩვენ გამოგიგზავნით ისევ თქვენივე სპორტსმენს და მე მადლობა მინდა უთხრა იმ ჩვენ ყოფილ სპორტსმენს, ახლა უკვე მსხვილად რომ ამზადებთ, არკადი ფუტკარაძეს, გადაამზადეთ და ფედერაციაში გადამზადება ხდება ამ სპორტსმენის, ბატონი პაატა ახდენს აი ამ პროფესიულ უნარჩვევების მისთვის გადაცემას და ეს ბიჭი სპორტი სოფლის აქტივის, ანუ საზოგადოებრივ საწყისებზე თემა უნდა უზრუნველყოს ამ ბიჭისათვის ხელფათის გადახდა, რათა მან ის 30-მდე ბავშვი სოფლის მოამზადოს ქართულ ჭიდაობაში. აი ზუსტად ესეც იმ თემის გაგრძელება და ესეც ერთგვარი პატივისცემა და ერთგვარი პოპულარიზაცია არის იმ აღიარების და იმ გამოწვევებისა, რაც ქართულ ჭიდაობას მოყვება. დიდი მადლობა ვაზნო ჯემალ, მეგისროებ წარმატებებს, წარმატებებს უსურვებ ეროვნულ ქართულ ჭიდაობას. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჯემალ წულუკიძე და პაატა ორიათ ყოფილი საუბრობდნენ გადაცემის მეორე ნაწილში. მე ძალიან დიდი მადლობა. და შალიკაშვილი ჩვენ ერთმანეთს შაბათ შევხვდებით. დიდი მადლობა თქვენ და თქვენ ხელმძღვანელობას, რომ თვეში ერთხელ ქართულ გადაიხდიზეთ მეც. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ, სახლში ან აგარაკზე და უყურე მსოფლიოში საუკეთესო არხებს ყველგან მაღალი ხარისხით. თვეში სულ რაღაც $8-დან და ვიკავშირდით ნომერზე 032-205-1212. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. საქართველოს ობიექტივთან ერთად. ხალდე ბრძოლაში გმირულად დაცემული სოფელი. მე-19 საუკუნეში მეფის რუსეთის მართველობამ სვანეთში მიწაზე ახალი გადასახადის შემოღება განიზრახა. უკმაყოფილება მღელვარებაში და ბოლოს აჯანყებაში გადაიზარდა. 1875 წლის ივნისში ბალზემო სვანეთიდან 2000-მდე შეარაღებულმა მამაკაცმა შალიანის ხაზზე სვანური წესით დაიფიცა. თუ მეფის რუსეთი უკან არ დაიხევდა, სვანების სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლებდნენ. ქუთაისის გუბერნატორთან მოსალაპარაკებლად მისული მღელვარების 13 მოთავე დააპატიმრეს, სამზე ძებნა გამოაცხადეს. ერთი წლის მანძილზე დაპატიმრებულები დაიხოცნენ. ძებნილებიდან ორი ხალდედან იყო, სოფელს ჯარი და მილიცია მიადგა. ხალდელებისგან გურმაჩ გასვიანისა და ჩარგას ჯოხაძის გაცემა მოითხოვეს. მოსალაპარაკებლად გამოსული გეგი და გივარდ გასვიანები ხიშტებზე წამოაგეს, რასაც გასვიანების კოშკიდან ცეცხლის გახსნა მოხვა.
ცაგერის მაზრის უფროსი გრინევსკი ბეჩოს ბოქაულთან და ჯარისკაცებთან ერთად ხალდელებმა ტყვედ ჩაიგდეს და სიკვდილით დასაჯეს. ამ დროს ხალდეში 19 კომლი და 35 ბრძოლის უნარიანი მამაკაცი ცხოვრობდა. აქედან 19 გასვიანი იყო, 7 ჩოფლიანი, 6 ჯოხაძე და 3 ჩეგიანი. ხალდელებმა შალიანის ხაძე დადებულ ფიცს ბოლომდე უერთგულეს. მეფის ნაცვლის ბრძანებით სვანეთისკენ გენერალ ციტოვიჩის მეთაურობით 2400 კაციანი სამხედრო ექსპედიცია დაიძრა. ხალდეს სამხრეთით ქვემეხების მოედანი მოაწყვეს. ამ დროს ხალდელები 11 კოშკში იყვნენ გამაგრებულნი. ხალდესთან მიახლოება მხოლოდ 1876 წლის 25 აგვისტოს შეძლეს. სოფელი სამმა გალყაში მოაქციეს. 26-ში დილიდან ხალდე ცეცხლისალში გაეხვა. უთანასწორო ბრძოლაში ხალდელებმა მტერს დიდი ზიანი მიაყენეს, მაგრამ ტყვეაწამალი შემოელიათ. გენერალმა ციტოვიჩმა მეფის ნაცვალს უპატაკა. სოფელი ხალდე აღებული და მიწასთან გასორებულია. აჯანყებულთა ნაწილი დაპატიმრებულია. ნაწილი მთებში გაიქცა. აჯანყების ბუდე ლიკვიდირებულია. რუსეთის იმპერატორის ალექსანდრე მეორის ბრძანებით ხალდეს სახელი გადაერქვა და იქ ცხოვრება იგრძალა. გმირი წინაპრების შთამომავლები ამჟამად ნანგრევებად ქცეული შენობებისთვის პირვანდელი სახის დაბრუნებას და ხალდეს გაცოცხლებას ცდილობენ. როინ მეტრეველი, გამოჩენილი ისტორიკოსი, აფხაზეთის მეცნიერების დამსახურებული მოღვაწე, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი, საქართველოს ისტორიკოსთა ეროვნული კომიტეტის პრეზიდენტი, პეტრე მელიქიშვილისა და ივანე ჯავახიშვილის შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი არჩეული რექტორი, უნივერსიტეტისათვის ავტონომიური უმაღლესი სასწავლებლის სტატუსის აღმდგენი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, საქართველოს უზენაესი საბჭოს დეპუტატი, ქართული სახელმწიფო და სახალხო დიპლომატიის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი, ევრაზიის უნივერსიტეტების გენერალური ასამბლეის მთავარი კომიტეტის წევრი, კალიფორნიის ხელოვნების, მეცნიერებისა და განათლების საერთაშორისო აკადემიის წევრი, საქართველოს მეცნიერების აკადემიასთან არსებული საქართველოს ისტორიის წყაროების კომისიის თავმჯდომარე, საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების რექტორთა საბჭოს თავმჯდომარე, ქართული ენციკლოპედიის მთავარი სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე, 12 ტომეულის გამოცემის ერთ-ერთი ინიციატორი და რედაქტორის მოადგილე, ჟურნალ მაცნეს ისტორიის სერიის რედაქტორი, სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის კათედრის გამგე, როინ მეტრეველი 300-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორია. როინ მეტრეველის რედაქტორობით და თანაავტორობით გამოცემულია ქართული დიპლომატიური ლექსიკონი ორტომად და ქართული დიპლომატიის ისტორიის ნარკვევები ორტომად, სადაც აღწერილია საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობათა ისტორია უძველესი დროიდან დღემდე. როინ მეტრეველი დაჯილდოვებულია 3 სახელმწიფო პრემიით, 2 უმაღლესი სახელმწიფო ორდენით, საქართველოს საპატრიარქოს ოქროს ჯვრით და წმინდა გიორგის მედლით. როინ მეტრეველი არის თბილისის და ქუთაისის საპატიო მოქალაქე. ქართული მეცნიერების ფენომენი. მედია კავშირი ობიექტივი. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს, ის უნდგონ თქვენი კვამლი. მოწევა მამნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. Thank you.
ბავშვობიდანვე ისეთ ოჯახში აღიზარდე, სადაც ქართული ხალხური ტრადიციული მუსიკა ისმოდა. დედაც, მამაც, აბსოლუტურად ყველა წევრი ოჯახის მღეროდა. აქედან გამომდინარე ჩავაბარე გალობის უნივერსიტეტში. ზემო სვანეთში რაც გადმოსახლდი, დაიწყე გალობის და სიმღერის სწავლება სოფელ ლატალში და მესტიაში. ხადია მარტო ვერაფერს ვერ გახდები, ადამიანი გახდები, მაგრამ ძალიან ძალიან ძნელია. თუ ვინმე დამხმარეა, ხელშემწყობი არ გყავს. მესტიაში მამა გიორგი ჩართულანი დამირიგა გვერდში. აი ძალიან ძალიან კარგად მახსოვს, იმიტომ რომ მაში როდესაც იჭირა ადამიანს, როდესაც გინდა რომ გქონდეს რეპეტიციო ადგილი, რომ ასწავლებ ბავშვებს გალობის სიმღერა, აი სწორედ მაშინ გამოჩნდა მამა გიორგი. ანალოგიური ჩართულანი ძალიან უყვარს. ქართული ტრადიციები ძალიან უყვარს, საგალობლები, სიმღერები. ჩემი სამომავლო გეგმები არის პროფესიონალურად და საქმიანობრივად რა თქმა უნდა ისევის, რასაც ახლა ვაკეთებ. მინდა რომ ზემო სვანეთში ახალგაზრდული ანსამბლი ჩამოვაყალიბო. ჩემი ასაკის ბიჭები და გოგოები მინდა ერთ საქმეში ჩავერთოთ, ერთ ფერხულში ვაკეთოთ ერთი საქმე, რასაც ქართული საქმე ქვია. დავით ვებსალმონებ ძანებ საცარ სიტყვებს ნეტარა ზერი რომელიცის გალობა შენი უფალო რამე თუ ნათლითა პირითა შენი თავიდოდია მადლობა უფალს საქართველოსში ყოველთვის იყო არის და იქნება ტკბილი გალობა სამხმიანი რომელიც ადიდებს უფალს იყო პერიოდები როდესაც უჭირდა ეკლესიას შესაბამისად იყო პრობლემები ქართულ გალობაშიც მაგრამ მადლობა უფალს რომ უწმინესის ლოცვა კურთხევი და ბატონო ანაჩხატიშვილის შემწეობით გაიხსნა გიორგი თაწმინდელის სახელობის გალობის სკოლა რომელმაც ფაქტიურად მოაგვარა ეს პრობლემები საქართველოში და იქ აღზრდილი პიროვნებები რომლებიც დღეს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მოღვაწეობენ საოცარი სიყვარულით აგრძელებენ დაწყებულ საქმეს და იმ განათლების გამოყენებას რომლებიც მათ ამ სასწავლებელში მიიღეს და ერთ-ერთი ესეთი გახლავთ ბატონო ლაშა ჩხანტიშვილი რომელიც ჩვენ თვალწინ გაიზარდა როგორც სულიერად ასევე ფიზიკურად და დიდი სიყვარულით დგას ეკლესიის გვერდით აკეთებს იმ საშვილიშვილოს საქმეს რასაც ქართული გალობის შესწავლა ქვია უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ სამა მეგობარმა დავამთავრეთ ბავშვობის მეგობრები ვართ თან და გვინდოდა რაღაცა გაგვეკეთებინა გვემღერა ერთად და ის რაც მნიშვნელოვანია ეს ძველი ჩანაწერები, სიმღერები, გურულები განსაკუთრებით, რაც არის, არ გინდოდა დაკარგულიყო და გადავწუდეთო ტრიო შეგვექმნა, რომელიც მიიღებდა მონაწილეობას სხვადასხვა ფესტივალებში, ღონისძიებებში, წარმოაჩენდა ოზურგეს, გურიას და თან გავასასრულებდით იმ ძველ ჩანაწერებს, რაც ჩვენ მაწინებლებმა ჩაწერეს. თავიდან ახლა როგორც ყველა საქმეში ხდება, თავიდან რაღაცა რთული არის ბავშვებისთვის გამესწავლა სიმღერის თუ გალობის და ამის შემდეგ ნელ-ნელა რო იხვეწება საგალობელი იქნება თუ ხალხური სიმღერა როცა შენ შედეგს ნახულობ ძალიან დიდი სიამოვნება არის სანიყო